სოფლიოში დელტა ვარიანტის გავრცელებამ განსაკუთრებული საფრთხის წინაშე ის ადამიანები დააყენა, რომლებიც ამ დრომდე ჯერ კიდევ არ არიან აცრილები. თუმცა ისიც უნდა ითქვას, რომ დელტა ვარიანტის მიმართ აცრილი პაციენტების იმუნური სისტემაც რიგ შემთხვევებში სუსტი აღმოჩნდა. მთავარ შეკითხვად კი კვლავ ის რჩება, რამდენად კარგ დაცვას გვთავაზობს ვაქცინა COVID დელტა ვარიანტისგან. ეს კითხვა მედიკოსებისთვის რთულად განსამარტია. ცნობილი მხოლოდ ისაა, რომ ვაქცინები დელტა ვარიანტის გამოჩენამდე მაღალი ეფექტიანობით გამოირჩეოდა. მაგალითად, ფაიზერის და მოდერნას კვლევების მიხედვით მათი ეფექტიანობა 90%-ზე მეტია. ეს იმას ნიშნავს, რომ იმ ადამიანების იმუნური სისტემა, ვინც აღნიშნული პრეპარატებით აიცნენ, მაღალია და ისინი COVID-19-ის გართულებებისგან ფაქტობრივად დაცულები არიან. ასევე აცრილი ადამიანები შესაძლოა ვირუსით დაინფიცირდნენ, თუმცა მათი ჰოსპიტალიზაციის საჭიროება კვლევების მიხედვით თითქმის არ არსებობს. დელტა ვარიანტისთვის დამახასიათებელი ისაა, რომ ანტისხეულების ეგრეთ წოდებულ ფარს მარტივად უსხლტება და სწორედ ამიტომ ამ ვარიანტით დაინფიცირება გაცილებით სწრაფად ხდება. კარგი ისაა, რომ აცრილებში დელტა ვარიანტით დაავადების შემთხვევაში ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუარესება იშვიათად ხდება. იმ შემთხვევაში, თუ კი ადამიანის მდგომარეობა მაინც დამძიმდა, სიმპტომები მალევე ლაგდება. ადამიანის უჯრედში ვირუსის მოხვედრისთანავე ის უსწრაფესად ვრცელდება მთელ ორგანიზმში, რადგან ინფიცირებული უჯრედები მეზობლებს დაუყოვნებლივ ვერწმიან. ეს პროცესი კი ვირუსის იმუნური სისტემისგან დამალვას შეეხმარება. ვირუსი ადამიანს რესპირატორული ტრაქტის ლორწოვანი გარსის მეშვეობით აინფიცირებს. ეს ის ადგილია, სადაც ვირუსისთვის დიდი რაოდენობით ანტისხეულები არ არსებობს, რაც დელტა ვარიანტისთვის მთავარი საყრდენია. მეცნიერები ამბობენ, რომ ეს შემაშფოთებელი არ არის, რადგან ვაქცინის მთავარი მიღწევა ისაა, რომ აცრილ ხალხში ჰოსპიტალიზაციის და ჯანმრთელობის მდგომარეობის გართულების შემთხვევები ძალიან იშვიათია. აცრილები თუ კი მაინც ინფიცირდებიან, უკვე შეგუებულ ისეთ სიმპტომებთან გამკლავება უწევთ, როგორებიცაა თავის ტკივილი, სურდო, კუნთების და სახსრების ტკივილი. ბუნებრივია, რომ ყველა ადამიანს განსხვავებული იმუნიტეტი აქვს, შესაბამისად აცრის შემდეგ ზოგიერთ ანტისხეულებზე გაცილებით ძლიერი რეაქცია აქვს. აცრის შემდეგ დროთა განმავლობაში ორგანიზმში ანტისხეულების დონის შემცირებამ შესაძლოა ადამიანის დაინფიცირება გამოიწვიოს, თუმცა მსუბუქი ფორმებით. კვლევის თანახმად, ვირუსის დელტა ვარიანტი ყველაზე მეტად აუცრელ ხალხში ვრცელდება. გადაცემა გაცილებით შემცირებულია აცრილ ადამიანებში, რომელთა კიდევ ერთი პრიორიტეტი ის არის, რომ ახალი მუტაციის მართვა გაცილებით იოლად არის შესაძლებელი. ამასთან, ინფექციის ხანგრძლივობა იმდენად შემცირებულია, რომ ახალი მუტაციების განვითარებისთვის საკმარისი დრო აღარ რჩება. სხვადასხვა კვლევის მიხედვით mRNA ვაქცინები უკეთესია ვიდრე ეგრეთ წოდებული ადენოვირუსული ვაქცინები, როგორიცაა AstraZeneca და Johnson & Johnson-ი. რეალური მონაცემებით, რომელშიც შედარებულია აცრილი და აუცრილი ადამიანების შესაბამისი ჯგუფები, ჯერჯერობით ჩანს, რომ Pfizer-BioNTech-ის ვაქცინას აქვს დელტა თვის მსუბუქი ინფექციის პროფილაქტიკის უფრო მაღალი ეფექტიანობა ვიდრე AstraZeneca-ს. იქ სადაც დაზუსტებით არავინ იცის საზოგადოების ვაქცინაციის სტატუსი, სასურველია ორი პირბადის ტარება. მეცნიერების თქმით, ისეთი გარემო უნდა შევარჩიოთ, სადაც ყველა აცრილია და სასურველია ჯერჯერობით რესტორნებსა და კაფებარებში შესვლისგან თავი შევიკავოთ. ასევე ხალხმრავალ ადგილებში გადაადგილებას მაქსიმალურად ვერიდოთ. ხალხის ასაკის და ჯანმრთელობის მდგომარეობის მიუხედავად mRNA ვაქცინები ვირუსის წინა ვერსიების მიმართ თანაბრად ეფექტიანი იყო. თუმცა ჯერჯერობით მეცნიერებისთვისაც უცნობია, როგორ მოქმედებს COVID დელტა ვარიანტი ხანდაზმულების იმუნურ სისტემაზე ხანგრძლივ პერსპექტივაში. მედიკოსები ამბობენ, რომ დელტას წინააღმდეგ ეგრეთ წოდებული ბუსტერ გამაძლიერებელი დოზების მიღება კარგი გადაწყვეტილებაა, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც COVID ინფიცირების მაჩვენებლები ჩვენს გარშემო სამწუხაროდ არ იცვლება. უფრო მეტიც, ყოველდღიურად მატულობს. ასევე ისიც უნდა ითქვას, რომ ჯერ მედიცინისთვისაც უცნობია, დაასრულა თუ არა COVID ვირუსმა ევოლუცია. დღეს ერთ-ერთი მოწყვლადი ჯგუფი 12 წლამდე ასაკის ბავშვები არიან, თუმცა ამ დრომდე გავრცელებული ინფორმაციით ბავშვებს ვირუსი შედარებით მარტივად გადააქვთ. ცხადია, არსებობენ ისეთებიც, რომლებიც ვირუსის მძიმე შემთხვევების მიმართ შედარებით მგრძნობიარეები არიან. მედიკოსების თქმით, რიგ შემთხვევებში შესაძლოა განვითარდეს პრობლემა, რომელსაც ექიმები მრავალ სისტემა ანთებით სინდრომს უწოდებენ. ამიტომ მეცნიერები სექტემბრიდან სასწავლო პროცესის სკოლებში გადატანას არ მიესალმებიან.